მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ თუ რა ხდება Brawl Stars-ში, რატომ გვაქვს 16 ბრაულერი და რა მოხდება მოკლედ მომავალ დღეებში. ძალიან საინტერესო ვიდეო გვექნება და თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი და მოდი უკვე მე დავიწყებ ყველაფრის ახსნას. ნუ ეს არის მეგობრებო ესეთი ივენთი, რომელსაც ქვია random ივენთი. აქ არის მოკლედ ყოველდღე ხდება რენდომ რაღაცეები, გვაწევს სხვადასხვა პრიზებს, რაღაცა რენდომ რაღაცეები ხდება და მოდი ახლა მე გეტყვით ყველაფერს. როგორც იცით, თამაში ყოველდღიურად გვაძლევს სხვადასხვა რენდომ ნივთებს, ნუ როგორც არის XP, მეგაბოქსი, ქაოს დროპი, ბლინგები, ქოინები და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ მოგვცემდა ან 1200 1002 ქოინს, 2500 XP-ს და ერთ მეჩა ბოქს. ასევე მეგობრებო, ხვალინდელი პრიზი იქნება ასეთი, მოგვცემთ ან ორ ქაოს დროპს, ერთ ჰაიფერ ჯარს, ან კიდევ ერთ ტროფი ბოქს. ნუ ძალიან საინტერესო არის მეგობრებო, აქედან ერთ-ერთი რომ ამოვიდეს ძალიან მაგარი იქნება და მოკლედ კიდე სხვადასხვა გეიმ მოდები არის, როგორც იცით, მაგალითად ყოველდღიურად შეიძლება იყოს ბრავ ბოლი, ასევე შოუდაუნ პლუსი და ნუ ესეთი ივენთი იყო, სადაც ბრავლერებს ჰქონდათ დიდი თავები. ნუ მართლაც რომ ძალიან სასაცილო ივენთი იყო, თუმცა მე არ მომეწონა ეს ყველაფერი და ყველაზე საინტერესო რაც არის, ყოველდღიურად ქრება სხვადასხვა ბრავლერები. ნუ ეს სამუდამო არ არის, რადგან როგორც ხედავთ ახლა თამაში ოფიციალურად არის 90 ბრავლერი, 98, აი აქ 98 ყავს ადამიანს. ნუ ეს უბრალოდ არის დროებითი ივენთი, რომელიც გაქრება. ნუ თამაშიდან ამოშლილი არის სხვადასხვა რეერითის ბრავლერები, ანუ მაგალითად ტანკი შეიძლება იყოს ამოშლილი, ან ეს არბილერი, კონტროლერი და სტროვერი და ასე შემდეგ. ნუ ეხლა მგონი ნიუსებში წერია თუ მომავალ დღეებში რომელი ბრავლერები იქნება ამოშლილი, ნუ მაგრამ ეს ზუსტად არ ვიცი. ასევე ყველაზე საინტერესო რაც არის მეგობრებო, ჩვენ თუ შევალთ აქ ნიუსებში, ჩამოვსკროლოთ ქვევით, ვიხილავთ თუ TikTok-ზე დავდებთ რამე random moments, სრულიად random და გამოიყენებთ აი ამ ორ hashtags Brawl Stars და random BS, ჩვენ გვექნება შანსი რომ მოვიგოთ 100 ლეგენდარი სტარდროპი, რაც მართლაც ძალიან მაგარია. ნუ ამის შესაძლებლობა ექნება მხოლოდ 10 ადამიანს და ის იღბლიანი და 10 ადამიანი შეძლებს აი ამ 100 ლეგენდარი სტარდროპის მიღებას. ნუ მართლა ძალიან საინტერესო ჩელენჯი არის და ნუ ცდათ ღირს და შეიძლება მეც დავდო რამე მსგავსი პატარა ვიდეო, გამოვიყენო ეს ორი ჰეშტეგი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 100 ლეგენდარ სტარდროპს მივიღებ. ნუ ეს უბრალოდ იმედები არის, არ ვიცი როგორ მოხდება ყველაფერი. ნუ ცოტა მოკლე ვიდეო გამოგვივიდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ საინტერესო აგიხსენით ყველაფერი, თუ რა როგორ ხდებოდა და მე კი ამით გემშვიდობებით დროებით.